მე ვარ ლანა ღოღობერიძე, კინორეჟისორი. მე ვიყავი 7 წლის, 8 წლის ხდებოდი და დედა დააპატიმრეს. მე 10 წელი არ მენახა და მერე დაიწყო ჩვენი ერთად ცხოვრება. Და შემდეგი ეტაპი იყო დედას ფილმებზე ჯერ ფიქრი და მერე მათი პოვნა. თავიდან იმ სარდაფშიც კი ვეძებდი, სადაც ჩვენ ناشი ცხოვრობდით, ფიქრობდი რომ იქნება იქ სარდაფში სადმე ჯაუფებში და მაშინ ფილმები ხო იცი, იქნება აქ არის სადმე დამალული თქო. ბოლოს როდესაც ვიპოვეთ და უკვე ჩამოვიტანა ჯერ ბუბა მარტო თბილისში, ის იდო კინოსტუდიაში და მე მეშინო და ნახვა, აი წარმოიდგინო. ბოლოს ვნახე და კიდევ საბედნიეროდ შემორჩენილი ძველი ფოტოები. როგორ დარჩა ეს ფოტოები მიგვერს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენთან რაღაცა რამდენჯერმე იყო ჩხრეკა და ამ ჩხრეკის დროს წაიღეს ყველაფერი და სადღაც არ ვიცი რაღაცნაირად დარჩა აი რაღაც რამდენიმე ფოტო, ძირითადად დედას გადაღების ფოტოები, რაც მთელი წლების მანძილზე იყო ერთადერთი საბუთი იმისა, რომ დედაჩემი იყო კინორეჟისორი. და კიდევ სხვა ფოტოები ჩემი და დედასი. აი ეს ფოტოები, როცა აი მე დედას ვეხლები. აი ეს ფოტოები დარჩა რაღაცა სიმბოლოდ ჩემთვის, ჩვენი ურთიერთობის, რომელიც იყო სულ შეხვედრა და დაშორება, შეხვედრა და დაშორება. აი და ბოლოს და ბოლოს მაინც შეხვედრათ იქცა. მთელ სიცოცხლეს გასდევს დედაჩემი სახე, მისი ხატი ჩემ ცხოვრებაში და ალბათ უკვე მაშინ იყო განსაზღვრული რომ ოდესმე მე ფილმი უნდა გამეკეთებინა დედაზე. იქნებ კინორეჟისორიც იმიტომ გავხდი. ყოველთვის ღელავ ფილმის პრემიერის წინ, ამაზე განსაკუთრებით ღელავდი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ინტიმური და პირადია ყველაფერი რაც იქ არის მოთხრობილი და ნუ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მართლა რაღაც ნახე ისეთი. აი დაწერეს კიდევაც, კათარზისი განვიცადეთ და ყველა მეუბნებოდა რომ ყველა ტირო და ტირილი, ესე იგი ტირილი როგორც განწმენდის სიმბოლო. და თან დაწერეს ისიც რომ ძალიან ოპტიმისტური ფილმი და ესეც გამიხარდა, იმიტომ რომ სულ არ მქონდა მიზანი რომ დათრგუნული გამოსულიყო მაყურებელი ამ ფილმიდან. და საერთოდ სულაც თავარი მაინც აქ იყო. ჩემი პირადი განცდა, ჩემი ურთიერთობა დედასთან, დედა როგორც ბავშვობის სიმბოლო, როგორც აი დაშორების სიმბოლო, როგორც მერე შეხვედრის და ერთად ყოფნის ბედნიერების. და საერთოდ აი ეს დედაჩემმა შექმნა ეს ხატი, იცი, თავის მოთხრობებში. დედაშვილი როგორც აი ბიბლიური ხატი, ეს მარადიული წყვილი. მაინც მართლა მგონია რომ ურთიერთობებია მთავარი. ეს ისეთ საინტერესოა და ყოველი ახალი ადამიანის აღმოჩენა არის ახალი საჩუქარი. ძალიან საინტერესო ნათქვამია მარკესის. იცხოვრო იმისთვის რომ მოყვე. იქნებ მართლა იმიტომ ვიცხოვრე რომ მე მომეყოლა. კარგია ცხოვრება. ღირს იცოცხლო.